გამარჯობათ თქვენთან ერთად არის Grafter Gamer-ი და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ World at 8 Arms. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ესე იგი მალე დავიწყებთ ბრძოლას, როგორც ყოველთვის, ავიღე ფულებს ახლა და ჩემთან ერთად არის ვისი ხო? მანჩა რაბაიშვილი. რო, ბრაქსი. კარგი, მოდით დავიწყოთ ვიდეო. ვიდეო რა იყო და ბრძოლა. კარგი. კარგი, ესე იგი რომ შევიძრო, ჯანე ვინ ჯანდაბა? აი, ჯანე, შევებძოლოთ. კარგი. ესე იგი. ეგი კიდევ ერთხელ თამაშობთ. მიგებს ეს ჩემისა. ვაიმე. გონი ვიგებ, არა ვაგებ. მიდი, მოიგე თხო. ის მოიგე. მოიგე, რა თამაში შემოატრიალე. კარგი, ახლა ის გავჩვენებდი. Do something, I do it. I don't give a damn what you think. I'm doing this for me. So fuck the world, feed it, being disgusted. We think this.
words and the rhythm for you to know it's a rap. You said you was king, you lied through your teeth. For that, fuck your feelings. Instead of getting crowned, you're getting capped. And to the fans, I'll never let you down again, I'm back. I promise to never go back on that promise. In fact, let's be honest, at last we laughed, CD was there. Perhaps I ran them accents into the ground. Relax, I ain't going back to that now. All I'm trying to say is get back, quick, clap, clap. Cause I ain't playing around. It's a game called circling, I don't know how. I'm way too up to back down. But I think I'm still trying to figure this crap out. Thought I had it mapped out, but I guess I didn't. This fucking black cloud still follows me around, but it's time to exercise these demons. These motherfuckers are doing jumping jacks now. I'm not afraid, to take a stand, Everybody, ესე იგი, როგორც ბევრი ვითამაშეთ, თითქმის ყველა თამაში წავაგეთ. ერთი მოდით ერთიც ვითამაშოთ. ჯობია რა, ერთიც თამაში. ეხა 4060-იანი ვიყიდოთ, 740-იანი. მოდი 4060-იანი ვიყიდოთ. იმიტომ რატომღაც უფრო მგონია რომ მეტი დაცვა აქვს, ამიტომაც. მოდი 4000 მე შევედი. აი ჩოტო, აი დაგიბრუნდით მეგობრებო. ცოტა რაღაც შეფერხება მომივიდა, მაგრამ არა უშავს. მაინც დაგიბრუნდით. ესე იგი, ხოთ ერთობა მუსიკა და მე ხმას აღარ ამოვიღებ. ესე იგი, კარგით, მოდი ამით დავსრულებ, ეს გამომივიდა პატარა ვიდეო, მაგრამ არ აღშოს. მოდი ბარე გავუშვათ 10 წუთით. და დაგემსჯელოთ შემდეგ. ავიყვანოთ ეს კაცები. შემდეგ ვიდეოში შეიძლება ახალ ხო, ახალ რანგზე ვიყო, ამიტომაც არ გაგიკვირდეთ. ამერია დალაიქეთ როცა ისავა 20 subscriber-ზე მალევე გამოშეს მის სახეს. ჩემს სახეს და გადავიღებ ესეთ ვიდეოს. Ну, კარგი, ამით გემშვიდობებით. ხო. ამით გემშვიდობებით. უკვე 10 წუთიც დაიწყო. აბა, კარგად, თქვენთან ერთად იყო Crafter Gamer-ი. ყველას კარგად.